ეს თბილისია. ეს კიდე ბადიაურია. მაგრამ სანამ აქამდე მოვიდოდით, დიდი გზა გავიარეთ. ვიდეოს ვიღებ. Oh, hello. I am Nikoloz Kalandadze and today ეს ნიკოლოზ კალანდაძეა. აი ის ბიჭი მშობლები და მასწავლებლები რო ამბობენ, ნიჭიერია, მაგრამ ზარმაციო. We are going to ექსკურსია. Today we are going to play Bura with Kirkit and Mini Kalan. როგორც ნიკასგან გაიგეთ, ოღონდ ინგლისურად, დღეს ჩვენ წავალთ ექსკურსიაზე, ზუსტად ბადიაურში. მაგრამ სანამ ბადიაურამდე მივალთ, მანამდე აუცილებელია რომ ავტობუსის კადრებიც გაჩვენოთ. ეს კიდე ირაკლი არის, იგივე ყალიჩა, რომელიც ერთ-ერთი ჩემი მეგობარია და ძალიან საცილო ტიპიც არის. ბარემ გეტყვით იმას, რომ ამ ვიდეოში ბევრი არ მისაუბრია, ამიტომ ძირითადად voice-over-ებს გაიგებთ. ეს კადრები კი გადაღებულია, როდესაც ჩვენ უკვე თბილისიდან დავიძარით. ჩვენი შემდეგი დანიშნულება კი ნინოწმინდა არის. შემდეგ კადრებს ზუსტად ნინოწმინდიდან ნახავთ, ამიტომ დატკბით ამ სილამაზით. ძალიან ჩუმად დედები არიან. მოდი. ხელი გადახია. ესენი კი თემო და ცინცო არიან. ერთი ლივერპულის ფანია, ხოლო მეორე კი ბაიერნის. აი ახლა ესე ეს კიდე ცერცვაა. ცერცვა, იმიტომ რომ გვარად ცერცვაძეა. ესეც ლივერპულის ფანია. ხადია. აქ ალბათ ყველა კარგად ხედავთ, რომ შესასვლელი აწერია. ჯერ აღმოჩნდა, რომ აქ შესვლა არ შეიძლებოდა, შემდეგ აღმოჩნდა, რომ აქ შესვლა შეიძლებოდა, მაგრამ ჯერ არა და ბოლოს მაინც შევედით. მაგრამ ეს კადრები არ გადამიღია ამ დაბნეულობის გამო. აქ ვიყავით. არ იქ არ ყოფილვარ. აქ ვიყავით. ვიყავით. არ ყოფილვარ. We are here. ეს კიდე ბურდია. ჩემი ძმაკაცი უკვე 6 წელზე მეტია და ასევე ჩემი TikTok არხის ედიტორი. ყველაზე კარგ ედიტებს, რომელსაც თქვენ ჩემს TikTok არხზე ხედავთ, ზუსტად ამ კაცის გაკეთებულია. ნინოწმინდის შემდეგ კი ჩვენ ყველა დავიძარით უკვე გიორგი ლეონიძის სახლ-მუზეუმისკენ. მანამდე კი ეს მშვენიერი გზა გავიარეთ. ლეონიძის სახლ-მუზეუმია. აქ კიდე უბრალოდ ლეონიძის სახლ-მუზეუმი დავათვალიერეთ გიდთან ერთად, რომელმაც ყველაფერი დაწვრილებით მოგვიყვა გიორგი ლეონიძესთან დაკავშირებით. მუზეუმია რომ ესენი არის. მუზეუმია. ბინაში ვაკეში ცხოვრობდა და და იქ იპოვებდა ეს სახლი, ეს ტახტი და შვილიშვილმა რამდენიმე წელია ყველის გარდაცვალების შემდეგ გადმოსცა ეს სახლ-მუზეუმს. იცით რა მაინტერესებს? გიორგი ლეონიძის სახლ-მუზეუმის შემდეგ კი ჩვენ მთავარი დანიშნულების ადგილზე წავედით, ბადიაურში, სადაც ძალიან კარგი ადგილი იყო და ყველამ ძალიან კარგად ვისიამოვნეთ. მაგრამ როგორ მივიდოდით ბადიაურამდე, რომ არ ყოფილიყო ავტობუსი. We're so far. Dale a tu cuerpo alegría Macarena, que tu cuerpo es para dar la alegría y cosas buenas. Dale a tu cuerpo alegría Macarena. Hey Macarena. ვაუ, დღეს მე და კალანდაძე უნდა დავიცრეკოთ მაგარი, წინაზე რა ვიცი. გახსოვს? ხარება და გოგია გაასწორებდა. Yeah. ჩემი ღარიბება, ჩემი სიხარულია. შეგახსენებთ, რომ ვიმყოფებოდით კახეთში, მაგრამ რატომღაც გურიაზე მღეროდით. მიყვარხარ ტკბილო კალხეთო დიდო ალაზნის ჭალაო ქვეყანა შემოვიარე ვერ ვნახე შენი სცანაო ალაზნის ტალღამ გაკურთხა იორმა პირი გვანაო. ეს კიდე ბადიაურია. აი, ჩავედით ბადიაურშიც. ბადიაურში კი ბევრი აქტივობა გველოდა, რომელთაგანაც ერთ-ერთი იყო შოთის ჩაკრობა და გამოცხობა, ხოლო მეორე კი ჩურჩხელის ამოვლება. გადაკეცე და გავაკეთე. ისი გაშინდი არ იცი. წვერი ზოგადად. ხო კარგი. გოგო საქმეში თვალს ისე. გოგილა. ნო, კაია, კაია. გოგილა. რაღაც წვერი მყავს, იმას აქ სამის გავაკეთოთ. უყურე. ვიცი ეს ვის ოჯახიც ეს შევა. ადვილად აიღე. კარგი გუჯია. კარგი, ყველა კარგი. კაი, აბა გაიწე, გაიწე. მოიცა, მოიცა. მოდი, აი აქ ზემოდან მიედი, ზემოდან. მიედი, მიედი, მიარტყე, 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 მიდი, მიდი. მიდი, კარგად ხო. ო, ყველაზე კაი შენი იყო. მე ვარ მე. ოდნავ. ხო, მაგრამ მიდი ნიკა. ვაიმე როგორ ნერვიულობ. მიდი, მიდი შვილო. ხო არ ვედები ამას. ნუ ესე ნელა დააწყე. ჩავარ და ხელა გაიზარდა. კაი რა არის, შენი იმედი მქონდა. კარგი, რა ესეთი შესწორვა. სანამ არ იცი. სან 8 სწორი მერე გაი? მიდი კახელი კაცი მიდი. ესე იგი, ბევრჯერ უნდა ამავლო რა. ნელა ამოწვე, ნელა ამოწვე. და მე რო გამაიდი და მერე უნდა რამდენჯერ უნდა ჩაავლო. აი კუდი უნდა გქონდეს ნიკა. მე ჯანჯუხად ვერ მიჩვეულებ ფუტბოლს მაინც. მეც, მაგრამ ეს ანუ. აა რა ქნა, აი გენაცვალე, ეგ მაგას ჭამ შენ. ფოტოჩკი, ვიდეოჩკი. Mr. Producer, he's got the best shows. Mr. Producer. არ იცი Andrew Tate შენ? Mr. Producer. რა შვებით, რა შვებით? Yes. არა. ეს კიდე მიშუა, ბოქსიორი, რომელსაც ცხოვრებაში არ უბოქსავია. ხუმრობის გარეშე კი უბრალოდ მაგარი ტიპი არის ძალიან, ჩემი მეგობარია და თან ასევე IT პროგრამირებას სწავლობს. მიშო. გამოიწერეთ ნიკოლოზ კირკიტაძის არხი, ძალიან მაგარი ის არის და მოიცადეთ. მაგარი იყო ის. Super cool, ა? არა, არა, თავიდან მოიცა დუბლივი, დუბლივი. გუჩი, გუჩი. ეს არ წინა არ ჩასვა. აი. იქიდან გადმოიყვანე ეგრევე კაცი. აი. მოიცადეთ. ჩადი, ჩადი. გამოიწერეთ ნიკოლოზ კირკიტაძის არხი, მაინც. მაგრა დავიქინჯე, მაგრა. Producer. I already know. Mr. Producer. ეს კიდე ანდრიაა, იგივე ლეზგინკა. რატომ ლეზგინკა? იმიტომ რომ ლეზგინკას მაგრა ცეკვავს. ლეზგინკას გიცეკვებ? ერთი მარტო YouTube-ზე. რატო? YouTube-ზე ტვირთავ? Yes. აი ესეთი ბიჭები ხართ რა. Miss Producer. Miss Producer. უკვე ვიშლებით და ეგ მომენტია რა. მთელი 6 კურსის განმავლობაში ვერ გესაუბრეთ და ეხლა გესაუბრებით ის. ან და პრინციპში voice-over-ებს გავაკეთებ და ისე კი გაიგებთ რაც მოხდა და როგორც მოხდა. ეხლა ვიშლებით უკვე და წამოვალთ თბილისშიც. საბოლოოდ დღე კაი იყო, მოგვეწონა ყველას. მე დავიწყე, ან მე უნდა დავაიწყო. ესე იგი, ჩემი ეს კიდე გიორგია, იგივე არჩილი. რატომ ვეძახით არჩილს? არ ვიცი, უბრალოდ ირაკლიმ დაარქვა. ბურდი ამბობს, რომ არჩილი არ მოწონს, მაგრამ სინამდვილეში ძალიან კარგადაც მეგობრობენ. მე გადამიგე. ჩემი მსჯელობით, ესე იგი ალფრედ მოიცადე. ვერ იპოვე? ეხლა ჩვენ ვთამაშობთ მაფიოზობა რა და მაგარი ცუდი ხალხია. კაი, ესე იგი. ჯერ, როდესაც დავხვდით თვალე მას რო მოკვდი, რატო არ ქეითმა, ცადი ესე დაიყვირა. ანუ და მერე და მაირჩია. მოდი მე მერე და მაირჩია მოისა მოკლული რა და რო გაახილეს თვალები, მიშამ თქვა მოკლული ასო ისო და ამან უთხრა არა არა ეს მოვკალიო. Explosion. ამის შემდეგ კი დავიშალეთ და წავედით ჩვენი საყვარელი ავტობუსისკენ. თუ წინა ვიდეოებში ავტობუსში მუსიკა ასე თუ ისე ისმოდა, ეხლა მე დავჯექი წინ და მუსიკას მე ვაკონტროლებდი. ამიტომ ძალიან ბევრი ვიდეო არ გადამიღია. ძალიან ბევრი კი არა, საერთოდ არ გადამიღია. ამიტომ გთავაზობთ კადრებს, რომლებიც ჩემმა მეგობრებმა გადაიღო. ესენი კიდე ლიზა და ელო არიან, ის ერთადერთი ბავშვები, რომლებმაც ავტობუსის კადრები გამომიგზავნეს. ალბათ სხვებმა იმიტომ არ გამომიგზავნეს, რომ არ მithოვია. ხო, სულ ეს იყო ავტობუსის კადრები. ჩვენი ავტობუსით მოგზაურობა დაამთავრა ორივე ნიკოლოზ კალანდაძემ თავიანთი შესანიშნავი სიტყვით. პირველი სიტყვა, რომელსაც მოისმენთ, ეს გლობუსას სიტყვა იქნება, ხოლო მეორე კი იქნება ლექსი, რომელიც ჩვენმა ნიკოლოზ კალანდაძემ შემოგვთავაზა. მინდა მიულოცო ამ წლის ძალიან მაგრად დამთავრება, იმიტომ რომ ყველამ ბოლომდე ვიშრომეთ, ბოლომდე დავდეთ ჩვენი თავები სწავლისთვის. ნანა მასწავლებელს მიუტანეთ ვეფხისტყაოსნის ვევლები, მაია მასწავლებლის ერთი გაკვეთილიც არ გაგვიჩნდენია. სპორტის მერე ყველა მაიას გაკვეთილზე ვიჯექით და ბოლოს მაინც გადავლახეთ, ინგლისურზეც ვიჯექით ეკას ბავშვები, ყველაფერზე ვიჯექით. გილოცავ! შაბათი და ყველას გველადებით. რა მხელა არის? არ ისმის ჩემი ხმა. კარგი. გავიდა დრო. თუ ქალის კერძზე არ დავხავ, თუ თავზე არ გიკბენია, თუ ქალი ოთხად არ მოგიკეცავს, სხვა უკეთესი რა გიგებია. თუ თბილ თითებით თბას არ უფახსნი, თუ გრძნობით ოფლი არ გიდენია, თუ ფეხებამდე ქალს არ გავაგავ, სხვა უკეთესი რა გიგებია. ვის მომსხავ? პასუხი? მე მომსხავ. თუ არ გააჩერ თბილ ყამეს თეთრად, თუ ჭიერში სული არ გაგძვრენია, ბროლივით სხეულს თუ არ გავაკავ, სხვა უკეთესი რა გიგებია. თუ ხშირ სუნთქვაში შვებას არ გრძნობ, თუ ქალის მქონე შეკურს არ გწმენია. ნანა მას! სხვა უკეთესი რა გიგებია. ესე იგი ჯერ ხო ხმას არ იღებდა და ახლა ამოიღებს. არ მოგიპარავს დროის წუთები, არ მოგიპარავს ტკბილი განცხრომა, ხომ არ გონია შენთვის არ მოთოვს, შენთვის სიკვდილი კანზე არ მოვა, თუ ერთი წუთით მოსულს ამ ვის ლექსს კითხულობს გამარჯობა? თუ ერთი წუთით მოსულს ამ ქვეყნად როგორ ვიშემკადრე, მოდი. გავა და თქვი რომ ამ ქვეყნად არ გიცხოვრებს. ყველანი მიყვარხარ ძალიან. ხოლო საბოლოოდ კი დღე ძალიან კარგი იყო. ძალიან ბევრი ვიმხიარულეთ, ვისიამოვნეთ, ბევრი რაღაც ახალიც გავიგეთ და ასევე ძალიან ბევრი ფოტოები გადავიღეთ. თქვენთან ერთად იყო ნიკოლოზ კირკიტაძე, არ დაგაუწყიათ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და კომენტარების დაწერა. ეხლა კი ნახვამდის! ქვეყანა შემოვიარე, ვერ ვნახე შენი სცანაო, ალაზნის ტალღამ გაგურთხა, იორმა პირი გვანაო.